დავრუნდი პირდაპირ ეთერში ვსაუბრობთ იმაზე, რას აპირებს ოპოზიცია და რა შანსები აქვს 2020-ის არჩევნების შემდეგ. ქალბატონ თაკო, თქვენ მინდა გიხოთ, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ოცნების კი არა და ოპოზიციის თანამშრომლობა? ძალიან რეალისტურად გამოიყურება, რომ ოცნება ვერ მოაგროვებს უმრავლესობას, თვითონაც იცის ეს ოცნება, მირაკლი ობახიძემ ეს თქვა, მერე გადააკეთა, მაგრამ მთავარია, რომ ამ დროს აქეთ ხარეს ზოგადად ოპოზიციამ, რომელსაც უფრო მეტი ხმა აქვს ვიდრე ოცნებას, ოღონდ არის ძალიან ჭრილი, მოახერხოს მთავრობის ფორმირება. თქვენ საერთოდ ხედავთ ამის შესაძლებლობას? აუცილებლად ხედავ, რა თქმა უნდა ხედავ. მე პირადად ჩემი თავი მაძლევს ამის უფლებას, იმიტომ რომ როგორც კი შევშინდი და ნახე, რომ ქართული ოცნება დიდი ხნის წინ, ნინო, რამდენჯერ მჯდარ ვარ მე ასე თქვენ ეთერში და რამდენი ხანია ვამბობ, რომ რუსული ვექტორი აქვს ამ ხელისუფლებას, კერძოდ ივანიშვილს აღებული. როგორც კი შევშინდი, მე 9 წელი ვის წინააღმდეგაც ვიყავი, ერთ-ერთი შემადგენელი არის და იმ გაერთიანებასთან, როცა ჩემს სახელმწიფოს დასჭირდა, მე ვიურთიერთე იქ, სადაც ნაციონალური მოძრაობა. მაგრამ სხვა პრიორიტეტები აქვს, სხვა პარტიებს. აი ბატონ მაიოგო, თქვა მათ პრიორიტეტები 10 თავისუფლება. კი ბატონ, ეხლა მე ბატონ, თქვენ დამოუკიდებლად გადიხართ აქციებზე თუ ნაციონალური მოძრაობაში? ეხლა ვეკითხოთ, არა, რა ძანეთ, სადაც? ანუ დამოუკიდებლად გადიხართ? ეხლა მოგახსენებ. აბა ბლოკები არ არის? არა, ერთი წუთით მოგახსენებ რა. აი სათხართ შემცდარი და უბრალოდ არიცით თორემ, იმიტომ კი არა ვამბობ, ეს სამზარეულო. არა, არა, სამზარეულო არიცით, ეხლა ვეკითხოთ, რას ვაკეთებთ? მე ხა რაც ვივარ სულ მესმის ნაციონალური მოძრაობა, ნაციონალური მოძრაობა, ნაციონალური მოძრაობა. ნაციონალური მოძრაობა სიაში სიით ცალკე არ გადის. ეს ტყუილია. აბა როგორ გა? ანუ გაერთიანებული ოპოზიციის ბრენდით გადის ნაციონალური მოძრაობა. ბრენდი რას დაირქმევს? მაქსი იქნება თუ ტაქსი სხვა ამბავია. ვერას ვამბობ. თქვენ ეხლა ერთი ამბავი. ანუ ძალოს მოტებში. გადო. არა, არა. გასაოცარი არა, ერთი წამ, ერთი წამ. ერთი სიტყვაც კი არ მithქვამს, როცა საუბრობდით. ბოდიშ. ნუ ახალი საარჩევნო სუბიექტი ჩამოყალიბდება გაერთიანებული. აბა არ გინტერესებს რა ფრაზა არიქნება ნაციონალური მოძრაობის? თქვენ მაგირა პარტია ლიკვიდაციას გამოაცხადებს. რა თქმა უნდა, ნაციონალური მოძრაობის ლიკვიდაცია ცხადდება პარტია. ერთი წუთით. რა საინტერესოა რამე თქვი? 12 აუცილებლად. 12 პარტია, 12 პარტია გაერთიანდება ახალი სახელის ქვეშ. ეს უკვე გადაწყვეტილია? ეს არის გადაწყვეტილი და სიაც იქნება ყველასთვის ძალიან საინტერესო და აი მე ვილაპარაკოთ ძვირფასო ოცნების თქვენ აგეთ ნაციონალური მოძრაობის წერმა იციან რა თქმა უნდა და მე ეს მომწონს ზუსტად, რომ ყველაფერზე აბსოლუტურად წავედით ერთმანეთთან, ყველაფერზე საუბრობთ, სიაც იქნება ძალიან საინტერესო და მიმზიდველი. ოფიციალურად ამას როდის? Ну, გამოვაცხადებთ, ჩვენ ხო გვაქვს ჩვენი მუშაობის ვადა და დრო არა? ნაციონალური მოძრაობა ხომ არიღებს ამ არჩევნებში მონაწილეობას? რა, ახლა ვერ გავიგე. აბა თქვენ ახლა ამხელა მუშაობა დეტალები მიყვარს და მაინტერესებს. ძალიან სხვა თემაზე გადავალთ, მაგრამ აუცილებლად უნდა ვკითხოთ, ნაციონალური მოძრაობა როგორც პარტია ბლოკს ვეღარ შექმნის? ანუ ადრე იყო ხოლმე, რომ ბლოკს ერქმეოდა სახელი, შიგ თუ შედიოდა კვალიფიციური სუბიექტი, იმის უპირატესობები და ბენეფიტები გადადიოდა. ყველა შეებოდა როგორც პარტია, ხო? დღეს უნდა შექმნას მაშინ ახალი პარტია. კი ბატონო. ასე არ არის, მაგრამ ხოდ მაგ რომელიც არ იქნება კვალიფიციური სუბიექტი, აღარ იქნება უფასო რეკლამო დრო, არ არის ასე. არ იქნება ხუთიანი და ასე შემდეგ. არაფერი არ იქნება. ახლა ნომერზე მე არაფერი მithკვამს ამაზე. საუბარი მიდის ერთი წამით. თქო ჩვენ ახლა ლაპარაკობთ ჩვენ სამუშაო ტექნიკური საკითხები შემოვიყვანენ. კი ბატონო, საუბრობ. ნაციონალური მოძრაობის პარტიის სიით არ გადის გაერთიანებული ოპოზიცია. მე რა ვთქვა ახლა ეთერში, ვერ გავიგე. ხო საინტერესო რაღაცას ვამბობ. ძალიან. ამიტომ. ძალიან. ბატონო, ამიტომ მართალიც და შემაგვირა სხვა პარტიები ვისაუბრებენ რა, რომ ვამბობ, რომ უსერიოზული დარტყმა მიაყენა გაერთიანებულმა ოპოზიციამ და ყური აუწია ხელისუფლებას. ეხლა ნახავთ არჩევნებში რა საინტერესო სიას წარმოადგენს, სადაც ნაციონალური მოძრაობაც იქნება სხვა პარტიებთან ერთად, კიდევ უფრო ფართოვდებით, ვიდრე ვიყავით. ოღონდ ახლა არ გავაცხადებ, დავაცხადე ამ პრეზენტაციას, ვიტყვი და ძალიან საინტერესო
ასე ვთქვათ, ორგანიზაცია გაერთიანება წარსდგება კვლავ. ანუ თქვენ მომჭერვის ჩემს კითხვას რომ დაუახლოვდეთ, სულ წავედი, ისე გამიტაცა თქვენ მაგ ინფორმაციას, სულ სხვა გაწავედი მაგ. კიდე ვიმეორებ. ნაციონალური პარტიით. ანუ თქვენ ამით რას ამბობთ, რომ ნაციონალური პარტია კი არა და გაერთიანებული ოპოზიცია ისეთი მძლავრი იქნება, რომ თვითონ შექმნის თავრობა. გაერთიანებული ოპოზიცია ისეთი მძლავრი, როგორც არასდროს, თუმცა აქვე გეუბნებით, რომ ყველა დასავლურ ძალასთან, ოღონდ ამ ერთი წლის განმავლობაში ის დასავლური ძალა უნდა დაგვენახოს როგორც პარტნიორი და არა როგორც ტალახის მსროლელი, ხომ მართალი ვარ, არა? აი, გიგა ბოკერი ამბობდა წინა გადაცემაში, წინა ბლოკში, ეს დისკუსიებიო გავლენას არ მოახდენსო სამომავლო თანამშრომლობაზეო, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ვალდებული ვართ ამომრჩევლის წინაშეო და ვეთანხმები, არ უნდა ვიჩხუბოთ. სრულიად ვეთანხმები ამ ერთ საკითხში. კი ბატონო, სრულიად ვეთანხმები ამ ერთ საკითხში. გიგა ბოკერიას, დანარჩენში არაფერ შეიძლება ვეთანხმები, დიახ, ჩვენ სამშობლოს რომ დასჭირდება ყველა დასავლური ორიენტაციის პარტია, დავდგებით ერთად. აქ არ არის ორი აზრი. კოალიცია დაგჭირდებათ ალბათ. ალბათ ფიქრობ, თუმცაღა ისე მიდის მე რასაც ვუყურებ ამ გაერთიანებაში, ეხლა რა მუშაობას ყველაფერს, ახლა ნუ მათქმევინებთ, მაგრამ დაახლოებით თქვი, ისე მიდის საქმე, რომ უძლიერესი ძალა დადგება ხელისუფლების საპირწონედ. მე მეკითხობ და ამიაროს ყველა ოპოზიციამ, რომ ვერავინ, ვერავინ. მაგრამ ჩვენ გვაქვს უფლება, ვერაიროს უმრავლესობას. კი ბატონო, პარტიებს აქვთ უფლება. წავიდნენ, ყველაფერზე მიდის ეს პარტია, მეტი რა გავაკეთოთ? პარტიები არიან, რომლებიც სია არ იქნება ერთი ნაციონალური მოძრაობის. ამის გარანტიას გაძლევთ. მე პირადად კანდას ამასარი ხემძღვანელი ვარ და გეუბნებით, რომ ნაციონალური მოძრაობის სიით ჩვენ არ გავდივართ. გაკეთდება გაერთიანებული ოპოზიციის სია და ძალიან საინტერესო საქმიან ხალხს და ერთი რამ მინდა ეს იყო პასუხი ჩემ კითხვას და კოალიციას როგორ ხედავთ? მიღებული აქვს კოალიცია არის. კი ბატონო. 12 პარტია უკვე კოალიცია. რა აქვსენი მეგონი? ხო, თავის თავში მოიცავდა ქართული ოცნებას თავის დროზე კოალიციას, მაგრამ ასე ხდება ხოლმე 2003-ში ნაციონალური მოძრაობის კოალიცია იყო ფაქტიურად. მერე უცებ ხდება რომ ეს პარტიები სადღაც ქრებიან და რჩება ერთი კაცი, ასე მოხდა. თავის დროზე ნაციონალური მოძრაობის შემთხვევაში, როდესაც ყველა გაქრებდნენ რესპუბლიკელის და ყველა საკონსტიტუციო უბრალოდ საზოგადოებას ვიცოდეს რა ხსაუბარი იმაზე. ასე მოხდა კოალიციაში. ბლოკები არ იქნება, ამიტომ ყველა შემთხვევაში დაიწერება ერთი ფიგურისია. კი ბატონო. ხო, ოღონდ იქ ვინ ჩაეწერებია და ვინ ვისთან იქნება ეს მისი გადასაწყვეტია. ახლა ნახეთ, როცა ოპოზიციაზე საუბრობთ ჩვენ, მაგიტომ ნაციონალური მოძრაობა ყველას დაუძახებს თავისთან, ვისაც თვითონ ჩათვლის საჭიროდ, ხო, ეს უკვე გავიგეთ და ნაციონალური მოძრაობა რითაც შევა? ანუ თქვენ ამბობთ რომ დომინანტი მაინც დომინანტი იქნება ქალბატონი თაკო, მე სხვა რამეს ვამბობ. ანუ ესენი ვინ ერთად შეიკრიბებიან, ხო? ყველანი მაინც ვამბობენ სტრატეგია ასეთია, რომ გამოვლენ ერთი საარჩევნო სუბიექტი. ხო, ერთი პარტია იქნება ყველა შემთხვევაში, რა ერქვა არა ხამოს ისულო. მაგრამ ანუ ამა სტრატეგია არ არის, რომ 12-ვე ცალცალკე გავიდეს, ვიღაცამ რაღაცა აიღოს და არა, ისინი აკეთებენ ყველაფერს, რომ მაქსიმუმად ხმები წამოვიდეს ამნათში, ხო? მაგრამ აგერ არის გირჩი, რომელიც თქვენი ხარდაჭერის გარეშე უკვე ჯაფარიძის ხმები რომ დავთვალოთ, როგორც საპრეზიდენტო კანდიდატის, იაგო ზურას და ერთი 4 კაცი კიდე უკვე პარლამენტში ზიან გარანტირებულად შევიდა, მიულოცოთ ერთ წლით ადრე. იქნება უსუფაშვილი, იქნება კუკავა, იქნება ოცილულად ელისაშვილი, ანადოლიძე მოძრაობს მიმართულებით, იცი თქვენ. აი ახლა აქედან ვინ ჩამოთვალე? ხაზარაძეც იქნება. ხაზარაძე მათ შორის, მაგრამ ხაზარაძე რატო არ ჩამოთვალე? იმიტომ რომ მე მგონია აი ამ ჩამონათვალიდან არავინ, რაც არ უნდა პოლიტიკური კრიზისი იყოს და შიში გაუჩეს მანდატის დაკარგვა მომიწევს და ვადამდელ არჩევნებზე წასულა, მაგათ ნაციონალურ მოძრაობასთან კოალიციაში არ შევა. ანუ რიგითში რომ იყოს? არ ვიცი. რიგითშიც რომ იყოს? აი რიგითში არის ნაციონალური მოძრაობა. ხაზარაძის ზაობა ჩასულა ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად, წავა ეს გარკვეულია და ჩანს. ოღონდ აი ამ ნაციონალური რიგითში რომ დადგეს, ნაციონალური არ იყოს, გაქრეს, ოღონდ რუსეთის ხელისუფლებასთან მოაწერენ ხელს. აი ეს მაინტერესებს. არა, არა, ხო და მაგას მომოდა. არიან ადამიანები, რომლებიც აგერ არის ადამიანი, რომ გამოსყოდა ღია თავის პოზიციაზე, ისინი საერთოდ არ წეთან აწერენ. ანუ ბატონო, თქვენ არ გაქვთ ეს კომპლექსი, რომ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად შექმნათ კოალიცია? თქვენ როგორ გონიათ, ლეიბორისტები არ იქნებიან პარლამენტში? ნინო ბურჯანაძე ვერ შევა პარლამენტში, პატრიოტ ალიანსი ვერ შევა. ხო და ამიტომ აქ არის საუბარი და ტექნიკურად რო თქვა რა არო? ან ქართული ოცნება იგებს ისე რომ არავის არ ელაპარაკება, ან იგებს ისე რომ ცოტასთან მოუწევს და ელაპარაკება, მაგრამ ყველას დაელაპარაკება და თუ ვიღაცა ეტყვის რომ რაღაცა ზეგნით ვაჭრობ, მოდი კარგად იყავი, ეტყვი და ამტორო. ან იგებს ისე რომ ვისაც ვინც არ უნდა გადაიბიროს, მაინც ვერ ქნის კოალიციას. ამაზე რა სიტყვა? ხო, ეგ სცენარი არის მეორე, რასაც მე ვამბობ, რომ მაშინ ნაციონალურ მოძრაობას უნდა ქონდეს იმხელა რესურსი, რომ ნაციონალურ მოძრაობას ყველას დაელაპარაკოს.
მაგრამ იქაც არჩევნის საშუალება ქონდეს. თქვენ რო დაგატეთ პატრიოტთა ალიანსის ორი ხმა, შეხვათ იმათ ერთ კოალიციაში? პატრიოტთა ალიანსი. რა ზანებს ლადო? არა, ხო დამოკიდებულია საქართველოს უყველანი შეიძლება. ჩემი არსები, თელი ჩემი სიცოცხლე ვებრძვი ოკუპანტს და პატრიოტთა ალიანსს. ნახეთ, მაგას რომ. ანუ პატრიოტთა ალიანსთან არავინ არსებს კოალიციაში, ურჯანაძესთან არავინ არსებს კოალიციაში და კიდე არიან ვიღაცები თვითონაც არშენენ არავისთან და მე ერთ დღეს დაგიძახებით და მეტყვია რომ ძმებო მაშინ დავიშალეთ ეხლა იმიტომ რომ კონსტიტუცია მეტადო ხარაგა გელოდებით სამწუხაროდ ადამიანებს არჩევნებს და ვინც ყველა კარგად დაინახავს პროცესს და შეიძლება ბატონო იგი როგორ შეხედა სიტუაციას კიდე ერთ არჩევნები რო იქნება შეჯამებულია გეცოდინება რომ 3% აიგე დაუშვათ კი ბატონო და ხუთი გელოდება სამწუხაროში რა სიზამ? კი ბატონო, გიპასუხოთ. ანუ პარლამენტი რომ დაიშლება, ბატონო, მე შემდეგი არჩევნები უკვე 5%-იანი. ერთი ვარიანტია, რომელიც შეიძლება. მე შეიძლება ორივე საწყობდეს, რომ ეს იქნება ნაციონალური ძალიან მოწყვლადები იქნებიან ამის თქმა. ამას გაძლიერება სიტყვაზე ვამბობ და მე არ გულისხმობ და ერთი ვარიანტია. ერთი ვარიანტია, ეს არ და მე ბოლოს ბატონი აგოსმინდა მე სიტყვა. რომელიც იმ სიას, რომელსაც ჩვენ წარვადგენთ, გაერთიანებული ოპოზიცია დიდი უმრავლესობით მისცემს ხმას. გაერთიანებული ოპოზიცია გასაგებია. ჩვენ ვიბავთ არჩევნებზე, თქვენ ნახავთ, რომ გაერთიანებული ოპოზიცია უდიდესი არჩევანიც, იმიტომ რომ იქ ჩვენ მოახერხეთ და რიგით მდგომარეობაში ნაციონალური მოძრაობის ნაციონალური პარტია, ნუ მე რა გავაკეთოთ? კარგი. ამიტომ გაერთიანებული ოპოზიცია უდიდესი გამარჯვებით მოვა, იმიტომ რომ ეს იქნება ხალხის ინტერესი. მინდა ბატონი აგოს კითხოთა დავასრულოთ. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ეს ძალიან საინტერესო სიტუაცია? პრინციპში მართლა ძალიან საინტერესო დრო გველის და წინასწარაც სულ ამაზე ვილაპარაკებთ ალბათ და მერე თვეების მანძილზე ალბათ ეს იქნება ყველაზე საინტერესო პერიოდი მე მგონი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში რაღაცა ახლის დასაწყისს. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ აი ბევრს პოლიტიკურ ძალას მართლა შეიძლება ხო კომპლექსი ქონდეს აი ბევრი მათგანი ამბობს რომ აი ოცნებას არ შეექმნი კოალიციას მაგრამ არც ნაციონალურ მოძრაობას არ შეექმნი თქვენ ეს კომპლექსი არ გაქვთ როგორც მიხვდეთ არა ეს უბრალოდ აბსურდი გამოდის მაშინ გამოდის რომ პოლიტიკური კრიზისი უნდა დავიშალოთ პოლიტიკური კრიზისისთვის ვიბეტებ ქვეყანას და მე არ მინდა პოლიტიკური კრიზისისთვის ქვეყნის გამეტება მე კოალიციური მე ვიცი რომ ამ ქვეყნისთვის უკეთესია კოალიციური მთავრობა და ეს ერთხელ და სამუდამოდ ჩვენ უნდა შევძლოთ ამიტომ მე ამ წმენით მოძრაობ შესაბამისად ადამიან კომპლექსი არ მაწუხებს, როცა პოლიტიკაში მოვდიოდი, ვიცოდი რომ აუცილებლად ვიღაცა მაგინებდა, ეს ამ პროფესიის შემადგენელი ნაწილია. და უბრალოდ გადავწყვიტე რომ ჩემი მიზანი ყოფილიყო ის რომ საკუთარ თავთან ყოფილიყავი მართალი და ისე არ ეგინებია ვინმეს რომ მე მცოდნოდა რომ მტყუანი ვარ. თუ მე ვიცი რომ მართალი ვარ და სწორად ვიქცევ იმ მომენტში, რა ვქნა ახლა ვიცი რომ საჯარო პროფესია, აუცილებლად გამოჩნდებიან გიჟები, რომლებიც რაღაცაზე მაგინებენ, მაგრამ უკეთესი ფორმულა რა შეიძლება ბოლოს შემოგთავაზოთ და ამაზე მეპასუხოთ და დავამთავროთ გადაცემა. მაგალითად არის ქართული ოცნება. მას დააკლდა რამდენიმე ხმა, ну ძალიან არარეალური მეჩვენება ეს, მაინც არ ეყოფა ეს ამბავი, მაგრამ აი მაგალითად ასეთი რაღაც არის ქართული ოცნება, საკლია ხმები, რომელიც ივსება პატრიოტთა ალიანსით და აი თქვენი ხმები აკლია მხოლოდ. ეგ მე არ მაინტერესებს, ჩვენ გვაინტერესებს ამ ხმების საფასური, ამ ხმებს ჩვენი მხარდაჭერის საფასური არის თუ არა უფრო მეტი თავისუფლება, ვიდრე გვთავაზობთ ნაციონალურ მოძრაობა. მე მგონი და გეუბნებათ უკაცრავად, ივანიშვილი გეუბნებათ, ძალიან კონკრეტულად ამოცანას გეტყვით მაშინ და რაღაცნაირად გაგვეცით პასუხი. ივანიშვილი გეუბნებათ, ანუ თავრობას ხო წარადგენს არა? რომელშიც არის მაგალითად პრემიერი არის ისევ გახარია და აი მაგალითად ის შემადგენლობა ვინც დღეს არის. და თქვენი ხმა აკლდებათ მარტო ოცნებას და პატრიოტთა ალიანსს, რომ კარგი კუკავას ხმაც მიიღეს, ერთი ან ორი და თქვენი აკლიათ, თქვენი, რა ვიცი, 3 თუ 5 თუ 10 გაქვთ მაგალითად. რას თქმობ სანაცვლოდ? და გეუბნება რომ ვიქნებით დემოკრატი. არა, ვიქნებით არა. ეს თავრობა იქნება თავისუფლების პროპორციულად შეიძლება ივლის. არა, მოდი რომ რა ქვია, გახარია, რა ქვია, თავისუფლების კანდიდატი, მაგრამ 10 ივლის ჩირაღდნით. როგორც ის ბძენი კაცი იყო და ჩავაზუსტე. გეტყვით რომ 10 პუნქტს რას არა, არ მეკითხა. ყველა ფერზე გეუბნება დიახ, ბატონო იაგო. არა, მოდი ერთად. რა სიზამ, შეუკვე კოალიცია. ბიძინა ივანიშვილი ჯერჯერობით პროპორციულ არჩევნებზე მხოლოდ ის ვიცით რომ ბიძინა ივანიშვილი თქვა რომ იქნება, მაგრამ თქვენ ხო გჯერეთ რო იქნება. ანუ რაღაცა ხო არსებობს ისეთი, როდესაც მე და თქვენ ერთნაირად გვჯერა რომ რაღაც იქნება. ხო არსებობს. აი მაშინ ასე ეკითხოთ, გახარიას პრემიერ-მინისტრობით დაკომპლექტებულ მთავრობას მისცემთ რამენაირ შემთხვევაში ხმას? და უკაცრავად, ჩემი მოწინააღმდეგის წარმომადგენელი ვინ იქნება, ეს ჩემი გადასაწყვეტი არ არის, ნინო. თქვენ ვერაზროს ვერ უკარნახებთ სხვას, ვიღაცას. ვინ იქნება? ვინ წარმოადგენს მას ხალხთან ურთიერთობაში? ეს მე როგორ უნდა გადავწყვიტო? მე გეუბნებით ჩემს ფორმას. არა, თქვენ ხმაზე იქნება დამოკიდებული
ისინი ის შემადგენლობა დამოკიდებული კონკრეტულად ვინ იქნება მთავრობაში? თქვენს ხმაზე დამოკიდებული გახდება ეს პროსტო კრიზისი გვექნება თუ არა? ნახეთ ჩემს ხმაზე იქნება დამოკიდებული, მე დღესაც ესე ვუყურებ. მე ვუყურებ დღეს ბიძინა ივანიშვილი არის ხელისუფლებაში, მისი პარტია ხელისუფლებაში, ის კაცი არის პარტიის თავმჯდომარე. ჩემი გადაწყვეტილება იქნება შემდეგნაირი: ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება მაქვს თუ მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლება მაქვს? ამის იქით როდესაც მე ვიცი და ხელს მოვაწერ იმაზე, რომ ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება მინდა იყოს ან მიხეილ სააკაშვილის, შიგნით ვინ იქნება მისი რომელიმე მინისტრი, ჩემი გადასაწყვეტი უბრალოდ არ მგონია. ჩემი გადასაწყვეტი ერთადერთი რაც მგონია არის ის, რომ რა თავისუფლებას მაძლევს ეს ხალხი ან ერთი ან მეორე მხარე, ის ზუსტად დავთვალო და ავიღო ზუსტი გარანტიები მერე რომ არ გადამაგდონ. მაგრამ რომელ მინისტრად ვის დანიშნავს პირველ ჯერზე არ მერე ხელ მოხსნიან მერე ვის დანიშნავს ბიძინა ივანიშვილი ან მიხეილ სააკაშვილი, ეს უბრალოდ არ მგონია ჩემი კომპეტენცია. აი სააკაშვილი ამბობს ერთი გადასახადიო და სმარტფონებით არჩევა. კი, ეს 10-დან გადასახადების შემცირება ზოგადად, სმარტფონების ადაწილი ვერ გავიგე, გადასახადების შემცირება ზოგადად 10-დან 1-1 საკითხი იქნება. ამიტომ ეს უპირატესობა შეიძლება კონდეს მიხეილ სააკაშვილი. კარგი, დიდი მადლობა. ბიძინა მაშინ მონაწილეობს, ანუ ბიძინა მაშინ უნდა თქვას, რომ საერთოდ ხსნის ყველა გადასახადი. არა, ბიძინა პირველი ამ შემიძლია გაგანდოთ რა იქნება პირველი. ერთი მაშრამდენი და ასე შემდეგ. პირველი რა იქნება? მათეუსი შემიძლია. ორიენტირდით იმაზე, რომ გაერთიანებული ოპოზიცია. კარგი, დასრულდება ბატონო, ბატონო და უნდა დავამთავროთ გადაცემა. გადავაცხადოთ. ამ იდეაში, ამ მათეუსში პირველი შემიძლია გაგიმხილოთ, იქნება პრივატიზაცია, იმიტომ რომ დღეს ქვეყნის ქონების 80% არის სახელმწიფოს ხელში და ჩვენ გვინდა იყოს პირიქით. ამ ქვეყნის 80-90% ეკუთვნოდეს ადამიანებს და მაქსიმუმ 10% ეკუთვნოდეს სახელმწიფოს. ვინც წამოვა ამ პირობაზე დამაჯერებლად, ჩვენ ხარდაჭერა ლიბერალები უფრო აქეთ იქნებიან, აქეთ. არაკო იქით. ვინ არის ლიბერალი? მე საერთოდ არ ვიცი ამ ქვეყანაში ლიბერალს იმას ეძახიან, ვინც არ არის. ხო, აი ერთი ძაღლი, აი ოკუპანტის, აი რომ ამოიჩეს ივანიშვილმა გამოკვეთილად, განაცხადა უკვე, რომ აი მე რუსეთისკენ მივდივარ. და თქვენი ხმა დაჭერდა მის ცენტრს. ჩვენ პუტინი გვინდა, ყველას მივცეთ ხმას, ვინ პუტინსკენ წაგვიყვანს. გაზრდა დავასრულო. მაგაზე ხარ საუბრობ. რატო არ საუბრობთ? ხო, საუბრობ. კარგით რა. მე მგონი ხუმრობაში დავედი. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ამ თემაზე კიდევ დიდხანს ვისაუბრებთ, ალბათ ერთი წელი გვაქვს წინ. დიდი მადლობა ვინც გვიყურა, კარგად ვთანდებოდი.